ქართული ოცნების ფოთის ორგანიზაციის აქტივისტებს ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლებმა კოალიციის ფლაიერები და გაზეთები დაუხიეს. ინციდენტი მაშინ მოხდა, როცა ქართული ოცნების მხარდამჭერები კოალიციის ფლაიერებს და გაზეთებს თალაჩის ცენტრში არიდებდნენ. მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი ფოჩი ეტაბესელია მიიჩნევს, რომ ხელისუფლებამ დაარღვია მემორანდუმი, რომლის დაცვისკენაც პოლიტიკურ პარტიებს თავად მოუწოდებდა. მემორანდუმი წინა საარჩევნოდ პარტიების რწევის წესებს განსაზღვრავს. დეპუტატობის კანდიდატი ინციდენტში სისხლის სამართლის დანაშაულის ნიშნებს ხედავს და ამბობს, რომ ქართული ოცნება ამ ინციდენტ სამართლებრივ მსვლელობას მისცემს. ერთ-ერთი ნაციონალური მოძრაობის ახალგაზრდული პარტიის წევრმა ირაკლი ნაჭყებია გამოგვარტყა გაზეთი. ის შემდეგაც მან ჩვენ დაგვიძახა, დახიეს გაზეთი და შეაყარა ჩვენს ერთ-ერთ აქტიურ მონაწილეს სახეში. აი ამის შემდეგ ჩვენ გავაგზელეთ მაინც ეს გაზეთების დარიგება და რამოდენიმე წუთის შემდეგ გამოიარა უშიშროების მანქანა, დაგვაკვირდა, მოგვაყენა სიტყვერის შეურაცხყოფა. საარჩევნო კამპანიის ხელი შეშლა იშება სისხლის სამართლის წესით. ეს დანაშაული ჩაედინა დღეს ფოთის უშიშროების სამსახურის თანამშრომლებმა, რომელთაც ამ ახალგაზრდებს მიაყენეს სიტყვერის შეურაცხყოფა, ადგილი ჰქონდა ხელი შეშლას ამ კამპანიის წარმართვის დროს, ადგილი ჰქონდა მცდელობას მათთვის ამ ინფორმირების დროს შაშლილიყო ეს ინფორმაციული სამუშაო, რომელსაც ახალგაზრდები აწარმოებდნენ.